And the critic's choice is Guillermo del Toro. Критикосების დაჯილდოების სიმპათია წელს Guillermo del Toro-ს წლის ფორმამ დაიმსახურა. Ფანტასტიკური ჟანრის ფილმს წელს გამარჯვება ორ ნომინაციაში: საუკეთესო ფილმი და საუკეთესო რეჟისორი ერგო. აქვე ჰოლივუდის ვარსკვლავებმა წელს დამკვიდრებულ ტენდენციას არ უღალატეს და ოქროს გლობუსის მსგავსად ჩავ სამოსში გამოეწყდნენ. დაჯილდოების ფარგლებში აქტუალური თემა კვლავ თანასწორობა და სექსუალური ძალადობის საკითხები იყო. Thank you very much. ეს წელი კინოინდუსტრიისთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა. მე ეს ფილმი იმ ადამიანებს მიუძღვენი, ვისი ხმაც ნაკლებად ისმის. ვისი სახელები ჩვენ არ ვიცით და რომლებიც ჩვენთვის უხილავები არიან. თუმცა ყველაზე დიდი მადლობა სამ ადამიანს ეკუთვნის, რომელთა გარეშეც ეს ფილმი არ იარსებებდა. ესენი სალი, ოქტავია და ვანესა არიან. And let's continue. Thank you. Thank you. And the critic's choice is Gary Oldman. საუკეთესო მსახიობად კრიტიკოსებმა წელს Gary Oldman-ი ლეგენდარული Winston Churchill-ის როლისთვის დაასახელეს. საუკეთესო ქალი მსახიობის ჯილდო ამჯერად Frances McDormand-ის ფილმისთვის სამი ბილბორდი მისურის საზღვართან ერგო. თავად მსახიობი დაჯილდოების ცერემონიას არ დასწრებია. Darkest Hour was an experience. ფილმი ბნელი საათი ჩვენთვის დაუვიწყარი გამოცდილება იყო. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ჩემმა ნამუშევარმა მსგავსი გამოხმაურება გამოიწვია. ეს ყველაფერს უფრო მეტ მნიშვნელობას ანიჭებს. HBO-სთვის წლევანდელი დაჯილდოების სეზონი საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა. დიდმა პატარა ტყუილებმა წელს არამარტო ოქროს გლობუსის, არამედ კრიტიკოსების სიმპათიაც დაიმსახურა. პროექტმა მოკლე სატელევიზიო სერიალების კატეგორიაში გაიმარჯვა ჯილდო წელს სერიალის მსახიობებს ნიკოლ კიდმანს, ლორა დერნს და ალექსანდრ სკაიგარდსაც ერგოთ. I love being an actor. მე ძალიან მიყვარს ჩემი საქმე და მადლობელი ვარ, რომ მაქვს საშუალება ვაკეთო ის, რაც სიამოვნებას მანიჭებს. ეს ჩემთვის დიდი პატივია. An incredible honor to be able to do it. Thank you. I'm so proud of you tonight. ჯილდოების ფარგლებში სპეციალური ჯილდო გადაეცა ქალის საოცრების მთავარი როლის შემსრულებელს გალ გადოც. აქვე ფილმმა სიმპათია საუკეთესო სანახაობრივი ფილმების სიაში დაიმსახურა. In the past weeks and months მე მინდა ეს ჯილდო ყველა იმ ადამიანს მიუძღო, ვინც ბოლო რამოდენიმე თვის მანძილზე ერთი იდეის გარშემო გაერთიანდა. მე არასოდეს შევტყვეთ ბრძოლას თანასწორობისთვის. კრიტიკოსების დაჯილდოების ფარგლებში გამარჯვებულებს ფილმის მაუწყებლობის კრიტიკოსთა ასოციაცია და ტელევიზიის მაუწყებლობის ჟურნალისტთა ასოციაცია ირჩევს.